გამარჯობა, საქართველოს პირველი არხის ეთერშია ბიზნესპარტნიორი, მე ნიკა მუკბანიანი ვარ და მომდევნო 40 წუთი ჩვენი საქმიანი პარტნიორობის დროა. იყვებით მთავარს და განვიხილავთ მნიშვნელობას. საქართველოში თაფლის წარმოება იზრდება, თუმცა გამოწვევები უცვლელია. უვნებლობა, ცოდნა და ვეტერინარია. გახდება თუ არა თაფლი მნიშვნელოვანი საექსპორტო პროდუქტი და რა შედეგები აქვს ერთი წლის წინ მთავრობის ინიციატივით შექმნილ თაფლის საბჭოს. ვცვლად ბიზნესპარტნიორში. საბანკო რეგულაციები და სამშენებლო სექტორი. რაზე ისაუბრეს დეველოპერებმა პრემიერ-მინისტრთან და რას დაპირდა გიორგი გახარია ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი სექტორის წარმომადგენლებს. დეველოპერების პრობლემები ბიზნესპარტნიორში. როგორ აფასებს მსოფლიო ბანკის გლობალური საინვესტიციო ჯგუფი საქართველოს საინვესტიციო და ბიზნეს გარემოს. რა რეკომენდაციები აქვს მის ხელმძღვანელს და რატომ ფიქრობს, რომ მთავრობამ გაწეული სამუშაოს შედეგების გაზომვაში მნიშვნელოვანი ძალისხმევა უნდა ჩადოს. დეტალები ბიზნესპარტნიორში. რა გზით უნდა განხორციელდეს ანაკლიის სპორტის პროექტი. ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა მთავრობას ახალი წინადადებით მიმართა. ხმაწყლოვანი პორტის ინვესტორ კომპანიაში დეტალებზე არ საუბრობენ, თუმცა ამბობენ, რომ ეს არის ხედვა თუ როგორ განხორციელდეს პროექტი და ახალი პორტის ბედი მთავრობის პასუხზეა დამოკიდებული. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის პროექტის ფინანსური დახურვისთვის დრო ხვალ 15 ოქტომბერს ეწურება. სწორედ ხვალ უნდა წარადგინოს კონსორციუმმა $120 მილიონამდე შევსებული საკუთარი კაპიტალის დოკუმენტაციაც. კონტი ჯგუფის გასვლის შემდეგ კონსორციუმმა ახალ სტრატეგიულ ინვესტორად ჰოლანდიური კომპანია ვანორდი და ყაზახი ინვესტორებით დამფუძნებული მერიდიანი წარადგინა. თუმცა სამთავრობო კომისიას გადაწყვეტილების მისაღებად დრო ჯერ კიდევ აქვს. როგორ გაგრძელდება ანაკლიის სპორტის პროექტი, ამაზე გადაწყვეტილება უახლოეს დღეებში სამთავრობო კომისიამ უნდა მიიღოს. არიან კონკრეტული ინვესტორები, რომლებიც აწופებს გამოთქვავენ პროექტში მონაწილეობაზე და კიდევ ერთხელ ამ საკითხთან მიმართებაში და ასევე ზოგადად როგორ წარმოგვიდგენია პროექტის წინწევა, ამასთან დაკავშირებით ჩვენ კონკრეტული წინადადება მთავრობას გაუკეთეს. ეს ინვესტორებსაც ითვალისწინებს და ასე შემდეგ და აი უნდა დაველოდოთ მათ პოზიციას. მერიდიანის შემთხვევაში ჩვენ გარკვეული დამოუკიდებელი დოკუმენტაცია გამოვითხოვეთ, რაც წარმოდგენილი იქნა ინვესტორის მიერ და სამთავრობო კომისიას აღშვა და 29 ოქტომბრამდე რომ საბოლოო გადაწყვეტილება მიიღოს და შეითანხმოს კომპანია, ვანორდსაც შეეხება 21 ოქტომბრამდე აქვს თითქმის ყველა საკითხზე სხვა საკითხები, რაც იყო პრინციპული შეთანხმება იქნა მიღწეული, რაც შეეხება თვითნაკადების გარანტიას, ანუ რაც იგივე ფინანსური გარანტია სახელმწიფოსთვის მიუღებელია, აღნიშნული რისკების დაზღვევა და ჩვენ მზად ვართ გავმართოთ კიდე მოლაპარაკებები. ქვეყნის ბიზნეს გარემოსა და ინვესტიციების შემცირების მიზეზებზე ბიზნესპარტნიორთან მსოფლიო ბანკის გლობალური საინვესტიციო ჯგუფის ხელმძღვანელი საუბრობს. ივან ანტონ ნიმაკი აცხადებს, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირება საერთო ტენდენციაა და ჯამში გლობალურად FDI 30%-აა შემცირებული. ისევე განმარტებით მსოფლიოში არსებული სავაჭრო დაძაბულობები და შემცირების ტენდენცია პატარა და ღია ეკონომიკის მქონე ქვეყნებზეც აისახება. მსოფლიო ბანკის გლობალური საინვესტიციო ჯგუფის ხელმძღვანელი საქართველოს ბიზნეს კლიმატსა და ინსტიტუციებზეც ამახვილებს ყურადღებას და ამბობს, რომ ქვეყნის ინსტიტუციები გამართულად მუშაობენ. თუ რა შეიძლება გაკეთდეს უკეთესად, ივან ანტონ ნიმაკის შეფასებით ეს მთავრობის მიერ გაწეული მუშაობის შედეგების გაზომვას უკავშირდება. მისივე თქმით, მონიტორინგსა და შეფასებას მთავრობამ განსაკუთრებული ყურადღება უნდა დაუთმოს. ფიქრობ, რომ საქართველოში ბიზნეს ომბუდსმენის ოფისი საკმაოდ ეფექტურია. მას აქვს მექანიზმები, რათა მოიპოვოს და თავი მოუყაროს საჩივრებს, ასევე დაეხმაროს უცხოელ ინვესტორებს, რომელთაც აქვთ გამოწვევები მთავრობასთან შეთანხმების კუთხით. ეს არ ხდება მხოლოდ საქართველოში. ეს ყველგანაა, როცა უცხოელი ინვესტორი შემოდის ქვეყანაში, მას ხშირად ექმნება გარკვეული პრობლემები. ფიქრობ, რომ ინსტიტუტები აქ საკმაოდ ნორმალურად მუშაობენ და თუ რისი გაკეთება შეიძლება უკეთესად, ეს ალბათ არის გაზომვა. ზეგავლენა მათი შესრულებული სამუშაოსი. მით უბრალოდ ვნახავთ, რომ დაახლოებით $80 მილიონი დაზოგილი იმ ინვესტორების მიერ, რომელთაც ქვეყნის ბაზარი დატოვეს. ეს იყო ასევე სამუშაო ადგილები, რომელიც შესაძლოა, რომ დაკარგულია. სწორედ ამის შედეგად, ასე რომ თუ მეტი ძალისხმევა ჩაიდება მონიტორინგსა და შეფასებაში, ეს მიდგომა შესაძლოა უფრო წარმატებული ყოფილიყო. რაც შეეხება ინვესტიციების მოძრაობას გლობალურად, ჯამში ის შემცირდა 30%-ით. $1.3 ტრილიონი შეადგინა, რომელიც იყო წინა წელთან შედარებით მნიშვნელოვანი
შემცირება. შესაბამისად, ეს შემცირება შეეხო ყველა ქვეყანას ინდივიდუალურად. ასე რომ ის რაც ხდება საქართველოში, ეს არ არის მაინც და მაინც განსხვავებული იმისგან, რაც ხდება მსოფლიოში. FDI-ის კუთხით მსოფლიოში კი ხდება ის, რომ უცხოური ინვესტიციების მოცულობა ეცემა. პროტექციონისტული კლიმატის გამო ჩვენ ვხედავთ, რომ რიგი ქვეყნები ცდილობენ წაახალისონ შიდა ინვესტიციები და შეასუსტონ უცხოური ინვესტორები, რაც ართულებს უცხოური ინვესტიციების შემოდინებას ამა თუ იმ ქვეყანაში. ასევე შეინიშნება დაძაბულობები გლობალურ ვაჭრობაში. საერთო არასტაბილურობა მსოფლიოში გავლენას ახდენს პატარა, მაგრამ ღია ეკონომიკის მქონე ქვეყნებზეც, როგორიც არის საქართველო. საქართველოში თაფლის წარმოება იზრდება, თუმცა გამოწვევები უცვლელია. უვნებლობა, ცოდნა და ვეტერინარია. გახდება თუ არა თაფლი მნიშვნელოვანი საექსპორტო პროდუქტი და რა შედეგები აქვს ერთი წლის წინ მთავრობის ინიციატივით შექმნილ თაფლის საბჭოს. მოკლედ, როგორია თაფლის საექსპორტო პოტენციალი? ამ საკითხზე ახლა სოფლის მეურნეობის განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელთან ბატონ თენგიზ კალანდაძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით და მადლობა ბიზნესპარტნიორთან თანამშრომლობისთვის. ბატონ თენგიზ, თაფლი ერთ-ერთი პროდუქტია, რომელიც დაშვებულია ევროპის ბაზარზე. თუმცა ამ დრომდე ამ 500 მილიონიან ბაზარზე ჩვენი თაფლის ექსპორტის მხოლოდ რამდენიმე შემთხვევა ვიცით. რატომ ვერ გადის სათანადო რაოდენობით, რა არის მთავარი ხელისშემშელი ფაქტორი? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. ძალიან აქტუალური თემაა გეთანხმებით. 2016 წელს ევროკავშირმა დაუშვა საქართველოსთან თაფლის ექსპორტი, რომელსაც წინ უძღოდა 5 წლიანი მუხჩაუხლերի შრომა. მინდა ამის შესახებ მე შემიძლია უფრო კონკრეტულადაც ვისაუბრო, ვისაც აინტერესებს. ჩვენ წარმოვადგინეთ 5 წლიანი მონიტორინგის გეგმა, კვლევები და ასე შემდეგ. მოახდინეთ ლაბორატორიული სიმძლავრეების გაზრდა და რამაც კმაყოფილება გამოიწვია, ანუ ჩვენ დავაკმაყოფილეთ ევროპის მოთხოვნები. თუმცა თაფლი არ გადის, გავიდა გეთანხმებით ძალიან მცირე რაოდენობით, ეს არის საცდელი პარტიები, რამდენიმე კომპანიამ გაიტანა და მთავარი მიზეზი გახლავთ ის, რომ ჩვენ არ გვაქვს თაფლი. ანუ საქართველოში თაფლის ინდუსტრიული წარმოება არ არსებობს, ხოლო ევროპის ბაზარზე მოგეხსენებათ, უნდათ სტაბილური შეკვეთა უნდა იყოს, დიდი რაოდენობით უნდა მიეწოდებოდეს და პერმანენტულად, ანუ უწყვეტად უნდა მიეწოდებოდეს პროდუქცია. რატომ არ არსებობს ინდუსტრიული წარმოება? მთავარი ხელისშემშელი ფაქტორები რა არის? ან მეფუტკრეების დაყოლება ვერ ხდება, რომ კოოპერატივების შექმნან თუ რა პრობლემებია ძირითადად? ინდუსტრიული წარმოება არ არსებობდა, ზოგადად საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ყველაფერი დანაწილდა, იგივე მსხვილი მეძროხეობის ფერმებიც მაგრამ ეხლა 2 და 3 ძროხა ყავთ სოფლებში, ანუ ყველაფერი ფრაგმენტაცია მოხდა, ასევეა თაფლის წარმოებაში და მცირე რაოდენობა, ამიტომ ქართველი მეფუტკრეები ვერ ახერხებენ ერთიანი პროდუქტის, ერთგვაროვანი პროდუქტის დიდი რაოდენობით შექმნას და მიწოდებას. ჩვენს მეფუტკრეებს მე ძალიან ხშირად ვხვდები, ტრენინგებს ვუტარებ და როცა მათ გონიათ, რომ ჭურში ჩასქმული აქვს 2 ტონა თაფლი და ეს ძალიან ბევრია, ეს არის ძალიან ცოტა, მე მათ პირდაპირ ვეუბნები, რომ 5 ტონა და 10 ტონის შეკვეთა შეიძლება თვეში კონდეს თუ ისინი ევროკავშირის ბაზარზე მოხვდებიან. გამომდინარე აქედან საბჭოს შექმნა ბრძანე თქვენ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საბჭოს სხვადასხვა ბევრი საბჭოა მინისტრთან შექმნილი, ანუ უშუალოდ მინისტრი ხელმძღვანელობს ამას, ჩვენი გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის მინისტრი, იგივე საბჭოა მაგალითად თხილისა და კაკლოვანი კულტურების და რას ნიშნავს ეს? ანუ საკითხი არის მაღალ დონეზე აყვანილი, სადაც უშუალოდ მინისტრი ატარებს თათბირს, ყველა მოადგილე არის ამ საბჭოში, მეც გახლავართ დეპარტამენტის უფროსი და უშუალოდ მინისტრი ისმენს კერძო სექტორიდან მოცემული აი ამ საბჭოს ერთი წლის შედეგები თუ შეგიძლიათ მუშაობის შედეგი რა გვაქვს დღეს და საჭირო ოდენობას რომ მივახციოთ, რაც ექსპორტზე უნდა გავიდეს, ამისთვის რა უნდა გავაკეთოთ? დიახ, ამისთვის უკვე ჩვენ გარკვეული ნაბიჯები გადავდგით და ძალიან მალე, ანუ წელს უკვე ეს საწარმო გაიხსნება. ესე იგი ჩვენ კონკრეტულად რა ნაბიჯებს? ეხლავე გეტყვით, ესე იგი პირველი ის რომ ჩვენ ძალიან ბევრს მე პირადად და ჩემი კოლეგები დავდივართ რაიონებში და ხვდებით მეფუტკრეებს და მათ ცოდნას გადავცემთ, თუმცა ეს რა თქმა უნდა საკმარისი არ არის, თქვენ ცოდნა და ვეტერინარია ახსენეთ და ჩვენ ამ კუთხით დეფიციტს განვისით, როგორც ადამიანურ რესურსებში, ასევე ცოდნის კუთხითაც, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად დავდივართ და ვცდილობთ რომ გავაცნოთ მათ ის სიახლეები და ის სტანდარტები, რაც უნდა დააკმაყოფილონ ექსპორტის შემთხვევაში და არა მარტო ევროკავშირის, რუსეთის ბაზარიც იგივე სითხოს და თურქეთის ბაზარიც იგივე სითხოს, ანუ იგივე მოთხოვნები აქვს. თუ არის მეფუტკრეებისთვის, ქართული მეფუტკრეების შესაბამისი ტრენინგები, რომ საერთაშორისო სტანდარტები დააკმაყოფილონ, თუ ტარდება მსგავსი ღონისძიებები? ტრენინგები ოფიციალურად სასწავლო სასწავლო კურსი აღებული, ამაზე თუ ვისაუბრებ, მე მონაწილეობდი ფერმერებთან ერთად და შემუშავებული იქნა სპეციალური სასწავლო პროგრამა პროფესიული სასწავლებლებისათვის.
დღევანდელი ინფორმაციით 9 პროფესიულ სასწავლებელში ისწავლება თუ არ ვთქვი 9 თვიანი კურსია, სპეციალური გადამზადების პროგრამა არის დანერგილი და საკმაოდ ბევრი ადამიანი სწავლობს იქ. ეს ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია, რომ პროფსასწავლებელში პრაქტიკულად აითვისოს მეფუტკრემ ეს ასე ვთქვათ პროფესია. ნაბიჯები გადაიდგა ის, რომ როდესაც ჩვენ მოვისმინეთ ეს ყველაფერი საბჭოზე და მოვახდინეთ პრობლემების იდენტიფიცირება, აღმოაჩინეს სწორედ ეს, სიახლე არ იყო, მაგრამ მაინც დავაზუსტეთ, რომ ვერ ხერხდება თაფლის ერთგვაროვანი თაფლის შეკრება და მისი ჰომოგენიზაცია და სასაქონლო სახის მიცემა, იმიტომ რომ სულ შეიძლება 1 თუ 2 საწარმო იყოს ესეთი საქართველოში, თუმცა ის რაღაც ბიზნესთან რაღაც ბიზნესი თუ მენეჯმენტის ბრალია ვერ გამოვზდით მაინცა და მაინც. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კოოპერატივების მართვის სააგენტომ დააფინანსა და უკვე გორში აშენებული არის საწარმო, აღჭურვილი არის უკვე და ეხლა მიმდინარეობს მონტაჟი უпростоრად საცდელი პარტიის გამოშვება, ანუ დამონტაჟებულია მთლიანად როგორც ჰომოგენიზატორი, ასევე ციბრუტები გამოსაწური და ასე შემდეგ და მთელი საქართველოს მასშტაბით კოოპერატივი უკვე მზად არის ყველაფერი გორში და ყველა კოოპერატივს დაახლოებით 150-მდე კოოპერატივია თაფლის მიმართულებით, ტერიტორიული შეზღუდვა არ არის, ყველა რაიონის წარმომადგენელი მეფუტკრე ოღონ კოოპერატივს, ის საწარმო არის მეორე დონის კოოპერატივი და პირველი დონის კოოპერატივს შეუძლია მიიტანოს თავის თაფლი მოახდინოს იქ ტექნოლოგიური პროცესის სრული ციკლის დაცვით ჰომოგენიზაცია, ერთგვაროვანი მასის მიღება და თავისი ბრენდით, თავისი ეტიკეტით ჩამოსხმა. ეს თუ არის დაინტერესება მეფუტკრეების მხრიდან? ჯერ არ გაგვიხსნი, ეხლა სასწელი ჩამოსხმები მიმდინარეობს ჩვენი შიდა და რა თქმა უნდა ინტერესი ძალიან დიდია, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი გზა, იმიტომ რომ ევროპის ბაზარი ითხოვს ძალიან ლამაზი სასაქონლო სახე უნდა კონდეს და შემადგენლობას უნდა იყოს ჰომოგენიზირებული. გასაგები ენაზე რო ვთქვა, რას ნიშნავს ჰომოგენიზაცია, ზოგიერთ მეფუტკრეს გონია, რომ გვერდ განთავსებული სკეპში ერთნაირი თაფლია, მაგრამ ფიზიკო-ქიმიური შემადგენლობით ესე არ არის, მთელ სოფლიოში ხდება მისი შერევა, ჰომოგენიზაცია, ანუ შეთმობა და ერთგვაროვანი მასის მიღება. ამას ითხოვს, ანუ მაღალ სტანდარტს ითხოვს ევროპის ბაზარი. შემადგენლობები ახსენეთ და ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად სულ სახელდებოდა ლაბორატორიის არქონა, შესაბამისი ტექნიკით აღჭურვილი ლაბორატორიების არქონა. დღეს თუ გაქვს ქვეყანაში საერთაშორისო სტანდარტების აპარატურით აღჭურვილი ლაბორატორია, სადაც შეუძლიათ რომ შეამოწმოს თავიანთი. გვაქვს, მაგრამ ყველა პარამეტრზე მაინც ვერ ამოწმებს, თუმცა ჩვენ დავნერგეთ ესეთი მომსახურება, რომ ქართველ ფერმერს, მეფუტკრეს შეუძლია თავისი პროდუქცია მიიტანოს ჩვენს ლაბორატორიაში, რომელიც სამინისტროს დაქვემდებარებაშია და ის იქ მიიღებს სრულ მომსახურებას, ანუ იმ პარამეტრებზე, რასაც ჩვენ ვიკვლევთ, აქ გაკეთდება საქართველოში კვლევები, ხოლო რაცაც ვერ ვიკვლევთ და ძალიან რთული და ძვირი პარამეტრებია, ძვირად ფასობს ძალიან კვლევები, გაიგზავნება კონტრაქტორი ლაბორატორია არის ლატვიაში ესეთი ძალიან ცნობილი ბიო. დაეხმარებით ამ გაგზავნაში რომ ზედმეტი ღირებული რა თქმა უნდა, ლაბორატორია აკეთებს ამას თვითონ, ანუ ლაბორატორიაში არის ერთი ფანჯრის პრინციპი, ერთხელ მიიტანს ჩვენ ლაბორატორიაში, ჩვენი ლაბორატორია გააგზავნის ლატვიაში. ძალიან ძვირადღირებული ანალიზები იცით, მე მაგალითად ასეთი განმარტება მინდა გავაკეთო მაყურებლისთვის, რომ თქვენ ვიფიქრებთ, რომ ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში ნებისმიერი ანალიზები კეთდება. იქაც განაწილებულია ეს, მაგალითად რაღაც ძვირიანი ანალიზები მაგალითად კეთდება შვედეთში და ლატვიიდან აგზავნიან შვედეთში, ანუ ყველაფერი იმათაც არა აქვს დათვისებული, ეს ძალიან ძვირი ჯდება. იმიტომ რომ ჩვენ ეს კვლევები რო ავითვისოთ, შეიძლება მთელი წლის განმავლობაში 10-20 შეკვეთა არ კონდეს ლაბორატორიას და ეს წმინდა სუბსიდირებაზე უნდა იჯდეს და ეს მილიონები ჯდება. ათვისებაც მილიონი ჯდება და შემდგომ მისი შენახვაც. მესმის და ბოლოს თუმცა ჩვენ მაინც ვაძლიერებთ ლაბორატორიული სიმძლავრეებს და ეს ერთ პანჯრის პრინციპის მომსახურება დღეს გაჩნდა და აქვე მინდა დავამატო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სკრინინგ მეთოდი, რომელიც დაინერგა ჩვენთან ლაბორატორიაში, ანუ სხვადასხვა ფერმერები და როდესაც შეიკრიბება თაფლი, ყველა ეს თაფლი წინასწარ არის დალუქული და იქედან ნიმუშები აღებული და სკრინინგ მეთოდი ტარდება. ანუ ეს არ არის ვალიდური მეთოდი, მაგრამ სკრინინგ მეთოდი ტარდება ანტიბიოტიკებზე და პესტიციდებზე, რომ შერევის შემთხვევაში ერთმა თაფლმა 10 სხვადასხვა თაფლი არ გააფუჭოს და ჩვენთვის იყოს მიკვლევადი. და აი ეს მეთოდი უკვე დანერგილია ჩვენს ლაბორატორიაში. და დასასრულსკენ უნდა წავიდეთ მოკლედ მითხარით, როდის ვიხილავთ საერთაშორისო ბაზარზე ქართულ თაფლს დიდი მოცულობით, პროგნოზის სახით მოკლედ რომ. სავარაუდოდ მომავალ წელს. მომავალ წელს, იმიტომ რომ ჩვენ რადგან გვექნება ქარხანა, ასევე ჩვენ კოოპერატივების კუთხით ხელს უწყობთ 10,000-ობით სკა არის დარიგებული, სხვადასხვა ინვენტარი აღჭურვილობა, ანუ გადაიარაღება მიდის უკვე ფერმერებისა და ასევე მნიშვნელოვანია, რომ სურსათის ეროვნული სააგენტო მომავალი წლიდან დაიწყებს უკვე პასპორტიზაციას, ანუ ყველა სკა იქნება აღრიცხული, კოოპერატივების სკა აღრიცხულია და დანომრილია და მიკვლევადია უკვე, მაგრამ დანარჩენი ფერმერები, რომლებიც არიან კოოპერატივების გარეთ, მათი რეგისტრაცია იდენტიფიკაცია ჩატარდება, ანუ
ორგანიზაციული და სისტემური სახე მიეცემა უკვე ამას ყველაფერს. გორში გვაქვს ქარხანა, სადაც ფეხბურთი შეიძლება თავის თაფლი გადაამუშავოს, მისცე სასაქონლო სახე და ეს არის უკვე სრულად დაკმაყოფილება ევროპული სტანდარტების. დაველოდოთ მომავალი წელი, მალე მოვა და იმედია გექნებათ წინსვლა, გისურვებთ წარმატებებს. ბიზნესპარტნიორის შეკითხვებს სოფლის მეურნეობის განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი თენგიზ კალანდაძე პასუხობდა. მთავრობა ვარაუდობს, რომ მომავალი 3 წლის განმავლობაში 40-მდე ჰესი და სხვა გენერაციის ობიექტები აშენდება და 500 მეგავატემდე დამატებითი სიმძლავრე შეემატება სისტემას. ამის შესახებ ეკონომიკის მინისტრის მოადგილე აცხადებს. დავით თვალაბეიშვილი არაგვი ჰესი 2-ის მუშაობას გაეცნო და აღნიშნა, რომ მისი წყალსაცავი ენერგეტიკული დანიშნულების გარდა ადგილობრივი ეკონომიკის სხვა სექტორების განვითარებასაც ხელს შეუწყობს. არაგვი ჰესი 2-ის ახალი სადგურის დადგმული სიმძლავრეა დაახლოებით 2 მეგავატი, ხოლო განხორციელებულმა ინვესტიციამ 8,8 მილიონი ლარი შეადგინა. ის ერთ-ერთია იმ 11 ჰიდროელექტროსადგურიდან, რომელიც ქვეყნის ენერგოსისტემას ბოლო 2 წლის მანძილზე შეემატა. მოხმარების რთასთან ერთად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ადგილობრივი რესურსებით მოხდეს ამ მოხმარების და მოთხოვნის დაკმაყოფილება. დღეს ჩვენ ვიმყოფებით არაგვი 2 ჰესის ტერიტორიაზე, რომლის მშენებლობა დასრულდა მიმდინარე წელს. ეს არის ერთ-ერთი ის პროექტი, იმ 11 პროექტისგან, რომელიც ბოლო 2 წლის განმავლობაში საქართველოში იქნა განხორციელებული, საერთო ჯამში 100 მეგავატი სიმძლავრის მოცულობით. აქტიურად ეს ხეობა გაიხსნა, თქვათ, აქ მოსვლელი ადამიანისთვის, ტურისტისთვის, ადგილობრივისთვის და აქ ცხოვრება შემოვიდა. მთელი ზაფხული აქ ცხვარი მოყავთ, საქონელი მოყავთ, ტურისტები დადიან, აგერ პარაპლანებს დაინახავდით და აგერ დაფრინავენ ჯდებიან აქ და აკითხავენ მანქანები და რაღაცნაირად სხვადასხვა აქტივობა გაჩნდა, რომელსაც ასევე დადებითი შედეგი მოაქვს ადგილობრივი მოსახლეობისთვის. საქართველოში სამედიცინო ბაზრის 2 მსხვილ მოთამაშეს გასულ წელს 900 მილიონი ლარის შემოსავალი ჰქონდა. PSP-მ და ავერსი ფარმამ 2018 წლის ფინანსური ანგარიშგებები უკვე წარადგინეს. გასულ წელს შემოსავლები გაეზარდა როგორც PSP ჯგუფს, ასევე ავერსი ფარმას. PSP-ს ჯამურმა შემოსავლებმა 491 მილიონ ლარს მიაღწია, წლიურ ჭილში ზრდა 13 მილიონზე მეტია. თუმცა შემცირებული იყო როგორც საოპერაციო მოგება, ასევე წმინდა მოგება. PSP-ს წმინდა მოგებამ 25,2 მილიონი ლარი შეადგინა, ნაცვლად 2017 წელს არსებული 33 მილიონისა. რაც შეეხება ავერსი ფარმას, ამ ჯგუფის მთლიანი შემოსავალი 409 მილიონ ლარამდე გაიზარდა 53 მილიონზე მეტად. ასევე მკვეთრად 52% არის გაზრდილი წმინდა მოგებაც და 34 მილიონს აჭარბებს. ჯერ მონაცემები არ გამოუქვეყნებია ბაზრის კიდევ ერთ მსხვილ მოთამაშეს, გეფას, რომელიც ჯგუფისისა და ფარმა დეპოს აფთიაქებს ყოფს. ბოლო პერიოდში ქართულ ბაზარზე არაერთი კოსმეტიკური საშუალებების მწარმოებელი გამოჩნდა. სხვადასხვა ტიპის პარფიუმერულ პროდუქციას 15-მდე კომპანია ამზადებს. ტენდენცია მზარდია, თუმცა ამ ეტაპზე საქართველოში კოსმეტიკური საშუალებების იმპორტი ექსპორტის მაჩვენებლებს თითქმის 5-ჯერ აღემატება. ქრისტინა გამთენაძე გაეცნო ქართული პარფიუმერული საშუალებების მწარმოებელთა შესაძლებლობებს. რამდენიმე მათგანს ჩვენი სიუჟეტიდან გაიცნობთ. სხვადასხვა ფერს უშვებს აბაზანაში, აყენებს იმ არომატს, რომელი არომატიც აქვს თვითონ. ეიფორია ერთ-ერთია, რომელიც ქართულ ბაზარზე რამდენიმე წლის წინ გამოჩნდა და კანის მოვლის საშუალებების წარმოება დაიწყო. ასორტიმენტი მომხმარებლის მოთხოვნის შესაბამისად თანდათან გაიზარდა. საწარმოს ერთ-ერთი დამფუძნებელი ამბობს, რომ ბაზარზე თავის დამკვიდრება საკმაოდ რთული აღმოჩნდა. ადგილობრივი წარმოების პარფიუმერული პროდუქტის მიმართ მომხმარებლის ნდობის მოპოვება მარტივი საქმე არ იყო. სტერეოტიპების დამსხვრევა დღესაც უწევთ, თუმცა წლებთან ერთად ნდობის ხარისხი ამაყლდა. კომპანიის ამბიციურ სამომავლო გეგმებში ექსპორტზე გასვლა. თუმცა ამ მიზნის მიღწევამდე ბევრი ბარიერია გადასალახი. ეიფორიაში ამბობენ, რომ საქართველოში პარფიუმერული საშუალებების წარმოებაში გარკვეული და კვალიფიციური კადრების დეფიციტია. ამ სფეროში ჩახედული ადამიანები არ არსებობენ. რა თქმა უნდა, ქიმიკოსები გვყავს, მაგრამ კონკრეტულად გულისხმობ კოსმეტიკაზე ნამუშევარი, ფორმულებზე ნამუშევარი, ქიმიაში განსწავლული ადამიანები, პროფესიონალები არ გვყავს სამწუხაროდ. ამ დარგში ექსპერტების არარსებობა და ლაბორატორიის არარსებობა და ბევრი სხვა ესეთი დეტალი ხელს გუშლის ჩვენ პატარა მეწარმეებს, რომ განვითარდეთ და უფრო მეტი გავაკეთოთ ამ სფეროში. ექსპორტზეც ვფიქრობთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ალბათ უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში, იმიტომ რომ გვინდა ჯერჯერ კიდევ უფრო დავხვეწოთ ჩვენი პროდუქცია.
ხელნაკეთი პარფიუმერული საშუალებების დამზადება საპონერიას დამფუძნებლებმაც სხვების მსგავსად ინტერნეტითა და ონლაინ კურსებით ისწავლეს. ისინი ახლა საკუთარი გამოცდილების სხვებისთვის გაზიარებას აპირებენ. მათი მასტერკლასები უახლოეს პერიოდში YouTube არხზე გამოჩნდება. საპონერიის დამფუძნებლის განმარტებით საქართველოში ორგანული კოსმეტიკური საშუალებების წარმოებას დიდი პოტენციალი აქვს. პროდუქციაზე მოთხოვნა კი წლიდან წლამდე იზრდება. Ყველა პროდუქცია მოთხოვნა გაზრდილია, იმიტომ რომ ბუნებრივი ორგანული პროდუქცია უფრო პოპულარული ხდება. უფრო გადადის ხალხი ამ ქიმიკატების ამოღებისკენ, როგორც კვების რაციონიდან, ისე თავისმოვლის საშუალებებიდან და ასე რომ პოპულარობა ძალიან მზარდია და კიდევ ბევრად უფრო გაიზრდება ბაზარი, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ჯერჯერობით პატარა ნაწილი უკავია ამ ბუნებრივ პროდუქციას ბაზრის. დიდი გეგმები გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან ფართო სფეროა და ძალიან ბევრი რამისათვისება შეიძლება, ბევრი ნიშის. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა არის წინაშეც ქართველი მწარმოებლებიდან ნედლეულის დეფიციტია. საპოვნელოს დამფუძნებელი ამბობს, რომ სურვილის მიუხედავად პროდუქციით წარმოება სრულად ადგილობრივი პროდუქციით ვერ ხერხდება. შესაბამისად, ნედლეულის საკმაოდ დიდი ნაწილი იმპორტირებულია. საპოვნელა როგორც ქართული ბრენდი, რა თქმა უნდა, ცდილობს, რომ ინგრედიენტების მოძიებისას უპირატესობა ქართულ პროდუქტებს მიანიჭოს, თუმცა სიმართლე გითხრათ, ამ კუთხით ჩვენ სფეროში საკმაოდ მწირი არჩევანია, ამიტომ ძირითადად ინგრედიენტების ძირითადი ნაწილი, როგორც ვთქვათ, მცენარეული ცხიმებია, იტალიიდან, ესპანეთიდან, ამერიკიდან და აფრიკიდან გვიწევს, რომ შემოვიტანოთ, თუმცა საქართველოს ბუნებრივია დიდარია ბუნებრივი რესურსებით, შესაბამისად მცენარეების, რომელიც ავსია სასარგებლო თვისებებით, ადვილად ხელმისაწვდომია. ნოემბერში თბილისში ქართული პარფიუმერული ნაწარმის გამოფენა გაიმართება. მზადება უკვე დაწყებულია. მწარმოებლები მასშტაბურ ღონისძიებამდე თავიანთი ასორტიმენტის ზრდას აანონსებენ. საბანკო რეგულაციები და სამშენებლო სექტორი. რაზე ისაუბრეს დეველოპერებმა პრემიერ-მინისტრთან და რას დაჰპირდა გიორგი გახარია ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი სექტორის წარმომადგენლებს. მოკლედ დეველოპერების პრობლემებია დღეს ბიზნესპარტნიორის მთავარი თემა. ჩემი თანაწამყვანი კომპანია გურიელის გენერალური დირექტორი მიხეილ ჭკუასელია. ჩვენს კითხვებს კი მოგესალმებით დეველოპერული კომპანია ჯიდიჯი ჯგუფის დამფუძნებელი ბატონი ბეჟან წაქაძე უპასუხებს. მოგესალმებით და მადლობა ბიზნესპარტნიორთან თანამშრომლობისთვის. ბატონო ბეჟან, შეხვედრა გქონდათ პრემიერთან. თუ მოხდა ამ შეხვედრაზე თქვენი მხრიდან კონკრეტული პრობლემების დაყენება, რაც დღეს გაწუხებთ ყველაზე მეტად და რა პასუხები მიიღეთ პრემიერისგან, კონკრეტული შედეგი თუ არის შეხვედრის შემდეგ? შედეგი საწიველოდებით, მაგრამ პრემიერთან შეხვედრა იყო ძალიან თბილი, ძალიან ახლო და ყოველგვარი მოფერებისა და ყოველგვარი ზედმეტი პრობლემების გარეშე ერთმანეთს უთხარით ისათქმელი, რაც პრემიერმა ჩვენ გითხრა, რომ გქონდა გულახდილი საუბარი. აი კონკრეტულად რა პრობლემები? აქ დასმული იყო რამოდენიმე მიმართულებით, ეს იყო საბანკო რეგულაციები, ეს იყო 51 დადგენილება, ეს იყო სხვა დანარჩენი სხვა პრობლემები, რომელიც დაკავშირებული იყო სამშენებლო სფეროში პრობლემების მოსაგვარებლად. აქ ორი მხრივ განვიხილოთ ეს პრობლემები, ერთი არის საფინანსო კუთხით და მეორე არის ტექნიკური მიმართულებით. საფინანსო კუთხით პრემიერი ამ გადაწყვეტილებას იქ ნამდვილად ვერ მიიღებდა. მან შეგვიდა, რომ ამ თემაზე სერიოზულად ისაუბრებდნენ ბანკის შიგა გუნდში და ეს ეროვნული ბანკის პრეროგატივაა და რა თქმა უნდა ამ თემას განიხილავდნენ და თუ კანონმდებლობის ფარგლებში რამე შეიძლება ამ კუთხით დახმარება გაეწიოს სამშენებლო სექტორს და საერთოდ ბიზნესს, მაშინ ისინი მიიღებენ გადაწყვეტილებას. წინააღმდეგ შემთხვევაში სხვანაირად თუ ეს არ ჯდება კანონში, რა თქმა უნდა, ჩვენ აქედან პრემიერმა თქვა, ჩემგან ვერ უნდა ელოდოთ, მე მაგის გადაწყვეტის უფლება არ მაქვს. რაც შეეხება ტექნიკურ მხარეს, იქ ძალიან ფართოდ იქნა გაშიფრული, ჩვენ ვიცით ყველა 51 დადგენილება, რომელიც არეგულირებს ტექნიკურ მხარეს სამშენებლო სფეროში, ეს არის უსაფრთხოების ნორმები, ეს არის საწინააღმდეგო მიმართულებები და ამ მიმართულებებით ბიზნესი ცალსახად ჩამოყალიბდა და ცალსახად ყველა თანახმაა, რომ ამ 51 დადგენილებაში ამ მუხლებს არ შევეხებით, იმიტომ რომ ეს დამოკიდებულია ადამიანის სიცოცხლეზე და საკმაოდ ბევრი შემთხვევაც გვახსოვს და ამიტომ
სხვათა შორის ამ რეგულაციების შემდეგ იკლო ასეთმა შემთხვევებმა და სწორედ ეს არის აუცილებელი არის რომ ეს ამ კანონში ეს დაწესდეს. მაგრამ იქ არის დეტალები, რომელიც შეიძლება გაიწმინდოს ან შესუსტდეს ის მოთხოვნები. და ეს იქნება მნიშვნელოვანი შვება თქვენთვის იმისათვის, რომ თვითღირებულების ნაწილში ამან იმოქმედოს. ნაწილში ეს შეიძლება კი რა თქმა უნდა იმოქმედებს და ჩემო კოლეგებმა სწორედ ეს თემა დააყენეს და კონკრეტულად მოიყვანეს მაგალითები თუ რა შეიძლება გაკეთდეს და ასე შემდეგ. ბატონ ბეჟან, ორი ძირითადი მიმართულება დაასახლეთ. ერთი ეს არის სამშენებლო რეგულაციები, მეორე ეს არის საბანკო რეგულაციები. საბანკო რეგულაციებს ჩვენ დაუბრუნდებით. მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რომელიც დარგზე დღეს მნიშვნელოვნად მოქმედებს და არა მარტო თქვენ დარგზე და სექტორზე, არამედ მთლიანად ეკონომიკაზე, ეს არის ლარის კურსის მერყეობა. ჩვენ სანამ დავიწყებდით გადაცემას, ქონდა საუბარი და თქვით, რომ კურსის ნიშნულობა თვითონ არ არის პრობლემატური. ხო, იმდენად რა თქმა უნდა პრობლემატურია, მაგრამ რაღაცა პერიოდის განმავლობაში 6 თვიდან 1 წლამდე ნებისმიერ სექტორს და ნებისმიერ მოთამაშეს, რომელსაც შესაძლებლობა აქვს და სწორად აქვს რისკები თავის დროზე დათვლილი, შეუძლია რომ ადაპტაცია გაუკეთოს ამ რისკს. ყველაზე მთავარი პრობლემა არის ის, რომ ჩვენ არ შეგვიძლია ამის პროგნოზირება და ეს არის ძალიან მერყევი და ეს იწვევს, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრ პრობლემას. ჩვენ საბანკო რეგულაციებს და კურსს დაუკავშირდებით, კიდევ მიუბრუნდებით. მე მაინტერესებს ეს ფაქტორი რამდენად ზემოქმედებს თვითონ დარგზე. ლარის კურსის ცვალებადობა და მერყეობა ფასთან მიმართებაში რას იწვევს? დაგეგმვის თვალსაზრისით რას იწვევს? რეალიზაციის თვალსაზრისით რას იწვევს? მოგახსენებ, ესე იგი მე დაკვირვებებიდან გამომდინარე გეუბნებით, იმიტომ რომ ამ ბიზნესში დაახლოებით თითქმის 15 წელზე მეტია. აი აქედან გამომდინარე, ლარის კურსის ცვალებადობა თავისთავად რა თქმა უნდა კარგია რომ ლარი მყარია, მაგრამ აი ლარის კურსის ცვალებადობა თუ ეს სწრაფად ხშირად ხდება და ხდება ძალიან მაღალი სიჩქარე, დიდი ამპლიტუდა აქვს. ამ შემთხვევაში მყიდველი ყოველთვის ელოდება მის ის ფიქრობს რომ ეგებ დაიწიოს და ამიტომ შემდეგ ვიყიდი. მოლოდინის რეჟიმში ამ პერიოდში მყიდველი და ეს იწვევს პირველად ეს არტყავს იმ ბიზნესს, რასაც სამშენებლო ბიზნესი ქვია. ამიტომ მე მითხოვთქი რომ შეიძლება იყოს ლარი კურსი 3, მაგრამ ეს იყოს გრძელვადიან პერსპექტივაში 1 წელი, წელიწადნახევარი. მე არ ვამბობ რომ აი სულ 3, 2, 4, 5, 10 პუნქტის ფარგლებში რომ მერყეობდეს, ეს არაა პრობლემა მას აიტანს ბიზნესს, მაგრამ როცა უკვე მაღალი ამპლიტუდი დადის და ჩამოდის, ეს უკვე მოლოდინის რეჟიმში ამყოფებს მოსახლეობას, მყიდველებს და ამით ბიზნესს გასაგებია, მაკროეკონომიკური თვალსაზრისით ჩვენ რო გადავხედოთ მასალებით უზრუნველყოფის თვალსაზრისით, ჩვენ საქართველოს 1/4 ცოტა მეტი დაახლოებით სადღაც 26-27%-ის პარამეტრებშია მასალებით უზრუნველყოფის საკითხი სამშენებლო სექტორის. ნუ იქ არის კიდევ რა თქმა უნდა ხელფასმი აქვს ძალიან დიდი ნაწილი, მაგრამ დაახლოებით რა პროცენტი რჩება მაინც, როდესაც თქვენ იძულებული ხდებით, რომ ვალუტის გამოყენებით უცხოეთიდან იმპორტირებული მასალები შემოიტანოთ იმისათვის, რომ სამშენებლო პროცესი არ გაჩერდეს. ეხა ძირითადი ნედლეული რასაც არის, ეს არის ჩვენ ადგილზე ვყიდულობთ, მაგრამ იქაც თავის წილი იმპორტირებულია. უნებრივია. თუნდაც ბეტონი აიღო ჩვენთან არის ხო კლინკერი შემოდის, ისიც ვალუტით შემოდის, ხო? ასევეა არმატურა და ისინიც მიბმული არიან, ისინი თქვენ გაძლევენ. ნებისმიერი ბიზნესი, რომელიც დაკავშირებულია სამშენებლო სექტორთან, ის თავისთავად მიბმულია უცხოურ ვალუტაზე. გარკვეულ წილად და ძალიან დიდი პროცენტი. შესაბამისად, ეს თვითღირებულების ნაწილში ნებისმიერ შემთხვევაში მოქმედებს და თქვენთვის ფასის მიბმა უცხოურ ვალუტასთან კრიტიკულად მნიშვნელოვანი რჩება, იმიტომ რომ მომგებიანობის მარჟა შეინარჩუნოთ. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც რეკლამებსაც თუ დავაკვირდებით, ფასებს არავინ არ აცხადებს, იმიტომ რომ არავინ არ იცით დღეს კანონმდებლობა არ დაარღვიოს და თან იმამდროულად თავი რისკის ქვეშ არ დაიყენოს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, ვიდრე საბანკო რეგულაციებამდე და ფინანსურ საკითხებამდე მივალთ. რამდენად მოქმედებს დღეს ბიუროკრატიული მექანიზმი და ბიუროკრატია და რამდენად სწრაფად იღებს ბიუროკრატია გადაწყვეტილებებს. არის თუ არა შეფერხებები ნებართვების გაცემასთან დაკავშირებით, არის თუ არა გაჭიანურება პროცესის, როდესაც გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული. ამას ხშირ შემთხვევაში გეტყვით, რომ მე ბიზნეს წარმომადგენელი ვარ და ხშირ შემთხვევაში აქვს კრიტიკულად მნიშვნელოვანი
ასე ვთქვათ, მომენტი გადაწყვეტილების მიღების დროს. თან ეს არ უკავშირდება ცენტრალურ ხელისუფლებას, ძირითადად ეს ადგილობრივი ხელისუფლების პრეროგატივაა, როდესაც ამაზე ვსაუბრობთ. ამ ფაქტორს რამდენად განიხილავთ როგორც ერთ-ერთ შემაფერხებელს და რამდენად დიდია მისი ბიუროკრატიის ლავირება და ბიუროკრატიის მოქმედება თუ რა დროში და რა სივრცეში ხდება, ამას მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ეხლა დავაკვირდეთ 51 დადგენილებაზე ვისაუბრეთ. იქ იმდენი მუხლებია, რომელიც ამოსაგდებია იქიდან და გასასუფთავებელია ეს 51 დადგენილება, ეს თავისთავად შეამცირებს ბიუროკრატიის მოთხოვნებს რა. ეხლა რა მაქვს ხედელობაში? დავუშვათ არქიტექტურული პროექტი გეთება და შემდეგ 51 დადგენილება ითხოვს ამ არქიტექტურული პროექტი, რომელმაც დაასკვნა მის არქიტექტორობა კიდევ მეორე არქიტექტორის დაასკვნის მოტანას და მის საბუთებში მის შემოწმებას. ასევე კონსტრუქციული ნაწილი დაამუშავა კონსტრუქტორ გაცა დასკვნა, ასევე მეორე კონსტრუქტორის დასკვნა უნდა რომ ეს 51 დადგენილების მოთხოვნა. მით უმეტეს რომ 51 დადგენილების კი არა საერთო დადგენილებიდან კონსტრუქციული ნაწილი საერთოდ დარბარდება იმ ორგანოში, რომელშიც მიგვაქვს ჩვენ ეს ნებისმიერ რაიონში, ხო? ამიტომ რა საჭიროა ეს მუხლები ნელ-ნელა უნდა განთავისუფლდეს და ბიუროკრატიაც ამისი განთავისუფლდება გარკვეულწილად. მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს ადგილობრივ დონეზე და ალბათ სახელმწიფო დონეზე მე მაგალითიც მოგიყვანეთ ქუთაისში აეროპორტის პროექტზე დამჭირდა სადღაც წელიწადზე მეტი რომ პროექტი დამემტკიცებინა. თუმცა ეს რთული პროექტი იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადგილზე უნდა შეთანხმება, მაგრამ მაინც დიდი დრო არის. ეხლა როდესაც ასეთი პროექტი, როდესაც აეროპორტის გარშემო ინფრასტრუქტურის განვითარება, ტურისტულ სექტორზე ვლაპარაკობთ, ეხლა მართლა გულის ტკივილი აღნიშნა ახლა ბატონო ბეჟანმა, სანამ დავიწყებდით საუბარს, რომ წელიწადზე მეტი როდესაც ჯერს უნდა ვიყო უკვე გადასული შეგამოპირკეთების სტადიაზე და ეხლა ვარ ჯერ მხოლოდ 2 თვის წინა დავიწყე ამოვედი პირველი სართული. ასე რომ აი ეს სწრაფად მოქმედება და სწორედ ამ თემაზე ვისაუბრეთ ჩვენ პრემიერთან. აი იქითკენ მივყავდა რომ სწორედ ამ თემაზე ვისაუბრეთ და პრემიერი დაგვირდა ასეთი ნებისმიერი შეფერხება, რომელიც წარმოგვეშვება ჩვენ ამა თუ კომპანიას ბიზნესში იმეილის დონეზე ჩვენ შეგვიძლია ყოველ დღე ვისაუბროთ და რამოდენიმე დღეში კი რამოდენიმე საათებში მოხდება ამ თემის განხილვა და თუ საჭირო იქნება მათი ჩარევა და თუ კანონმდებლობა არ ირღვევა და არაფერი მათი დახმარება და ძალიან კარგი რომ ესე ოპტიმისტურად ახლა განწყობილი და იმედი მაქვს რომ ის დაპირება რაც არის ეს დაპირება რეალურად შესრულდება. ეხლა მოდით მივუბრუნდეთ ფინანსურ საკითხს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის და მინდა რომ შემდეგ რაღაც გარკვეული ჩემი მოსაზრებაც ამ მიმართულებით გითხრათ. მაინტერესებს ფასებთან დაკავშირებით დავიწყოთ. ფასები არის თუ არა 2019 წლის განმავლობაში გაზრდილი როგორც ლარში, ასევე დოლარში. არის შეინიშნება თუ არა ფასების ზრდა? დოლარებში ნამდვილად არ არის გაზრდილი. შეიძლება ლარებში გაზრდილი იყოს, იმიტომ რომ ლარი სხვა კურსითაა ახლა. და მე ვფიქრობ, რომ უახლოეს 2 წელიწადში, ალბათ წელს ყოველ შემთხვევაში და მომავალ წელს ფასები სამშენებლო სექტორში არ გაიზრდება, თუმცა არ შემცირდება. დაახლოებით რამდენი იქნება თქვენი აზრით ლარში გაზრდილი? დაახლოებითი პარამეტრი რო ეს დამოკიდებული იქნება იმ დღევანდელი მონაცემებით თუ ალბათ 5%. 5-6%-ით არის გაზრდილი. გაყიდვებთან დაკავშირებით რა მდგომარეობა გვაქვს? ჯერჯერობით ჩვენ 9 თვის მონაცემები არა გვაქვს, ჩვენ გვაქვს წლის პირველი ნახევრის მონაცემები და რასაც გვაძლევს, ეხლა მე თქვენი კონკრეტული მაგალითი მაინტერესებს, მაგრამ რასაც მაკროეკონომიკური ციფრები გვაძლევს 2019 წლის პირველი ნახევარი, ეს არის სარკისებური ასახვა 2018 წლის პირველი ნახევრის. დაახლოებით 1.110.000-ზე მეტი კვადრატული მეტრი არის გაყიდული როგორც 2019 წელს, ისე 2018 წელს. ბინების რაოდენობაც კი ნიკა, ანუ არის საოცრად ზუსტი. 16271-ია და 16192 თუ რაღაც არის გაყიდული. არა, მე მინდა თქვა რომ შეგვიძლია ჩვენ თქვათ რომ რეგულაციების დაწესებამ, ფინანსური რეგულაციების დაწესებამ არ გამოიწვია ეფექტი წლის პირველ ნახევართან მიმართებაში. შეგვიძლია ეს თქვა? უფრო მეტი იქნებოდა, რა თქმა უნდა, რეგულაციები რო ვიყო, გაცილებით მეტი იქნებოდა რეალურად. გაყიდვები იქნებოდა გაცილებით მეტი, მაგრამ მოდით ახლა მაგრამ ზარალი მაინც არ ყოფილა. ესე გამოდის. ზარალის თემა, როდესაც კურსს მივაბავ და კურსის ხვებას მივაბავთ, იქ ზარალი იქნება სერიოზული და მნიშვნელოვანი. მაგრამ აქ ერთი მნიშვნელოვანი მომენტია. ჩვენ ვიცით, რომ მთავრობამ არა, ეროვნულმა ბანკმა გამოაცხადა რეგულაციების დაწესება 2019 წლის 1 იანვრიდან და თუ კი ჩვენ შევხედავთ, ეხლა რატო თქვი წლის პირველ ნახევართან დაკავშირებით?
თუკი ჩვენ გვაქვს სარკისებური ასახო 2019 წლის პირველ ნახევარში 2018 წლის პირველ ნახევართან 2018 წლის მეორე ნახევარში გაყიდვების მოცულობა იყო ისტორიულად ყველაზე მაღალი 1,300,000 კვადრატული მეტრი გაიყიდა მეორე ნახევარში რატომ იმიტომ რომ იყო მოლოდინი გაყიდვების ესაა რეგულაციების გამკაცრების ამასთან ერთად ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც სესხის დამტკიცება მოხდა დეკემბრის თვეში, მაგრამ შეძენა ვერ მოხერხდა ამ პერიოდის განმავლობაში და ეს ამ თანხების გადადინება მოხდა პირველ კვარტალში. შესაბამისად, პირველ კვარტალში, როდესაც ჩვენ ძალიან დაბალი ტემპი ჰქონდა და პრაქტიკულად ყველა ერთად ვამბობდა, რომ კრიზისში შევედით, იმას კიდევ ასულდგმულებდა 2018 წლის მეორე ნახევრიდან დეკემბრიდან დამტკიცებული სესხები. აქედან გამომდინარე მე ხე კითხვა მაქვს 1,300,000 ჩვენ ვერანაირად ვერ შევძლებთ 2019 წლის მეორე ნახევარში ამიტომ თუკი წლის პირველი ნახევარი სარკისებური ასახვა არის გასული წლის მეორე ნახევარში ჩვენ უნდა ველოდოთ შემცირებას გამომდინარე იქიდან რომ ბაზისი გვაქვს საკმაოდ აწეული მომატებული არაბუნებრივად მომატებული შესაბამისად ჩვენ 2019 წლის მეორე ნახევარში გვექნება შემცირება გაყიდვების იმიტომ რომ ბაზისურად იქნება ნაკლები ელოდებით ასეთ შემცირებას მე ვფიქრობ, რომ რაღაც ცოტა ძნელია ეხლა ამაზე საუბარი, მაგრამ რაღაც შემცირებები ნამდვილად იქნება, ისეთი არ იქნება თქვენ სწორი ანალიზი გააკეთეთ, იმიტომ რომ ის ძალიან ბევრი დეკემბრის თანხები გადმოვიდა, რომელიც შევიდა პირველი წლის პირველ ნახევარში, მეორე ნახევარში, თუმცა მე ვფიქრობ, რომ დიდი სხვაობა არ უნდა იყოს, შეიძლება ცოტა მეტი ციფრებიც მივიღოთ, მაგრამ თქვენ ვფიქრობთ, რომ 1,300,000 კვადრატულ მეტრზე გავყიდით? გაყიდვები ავა, კი ავა. წლის მეორე ნახევარში. ძალიან კარგი. მე მხოლოდ იმედით ვფიქრობ, რომ გაიყიდება, იმიტომ რომ თავარია ლარჯ კიდევ რამე არ დაემართოს. თავარია რომ რაღაც სტაბილურობა იყოს. ეს მომენტი კიდე ცალკე მოქმედებს. აქ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტია. როგორ ფიქრობ, როგორ ატყობთ იპოთეკური სესხების მომენტი გამოსწორდა? ანუ გძნობთ თქვენ ამას? არა. ეხლა კომპანიებმა დაიწყეს შიგა განვადებები, რომელიც ალბათ 5-6%-ის ფარგლებშია მეტი ალბათ ვერც აწევენ, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ეროვნული ბანკი გადახედავს ამ რეგულაციებს და მე ვფიქრობ, რომ მან არავით არის ბატონო ბეჟან, უკაცრავად ჩაგერევით, მე რო ეხა ეროვნული ბანკი ვიყო, თუკი თქვენ ელოდებით, რომ 1,300,000 კვადრატულ მეტრზე მეტი გაიყიდება, მე როგორც ეროვნული ბანკი არ ვხედავ ამ შეიძლება ორი მეტი გავყიდოთ. არა, გასაგებია, მეტის გაყიდვა ხშირ შემთხვევაში არ არის ხოლმე კარგი და უკეთესი. კი ბატონო, შეიძლება მარტო სექტორალურ ჭრილში ეს იყოს უკეთესი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი რამ ახსენეთ. მოდით ერთი წუთი ხა ყველანაირ დაშვებას თავი დავანებოთ, მაგრამ მნიშვნელოვანი რამ არის, ნიკა, ძალიან გთხოვ რომ ამას ყურადღება მივაქციოთ. ბატონო ბეჟანმა თქვა მნიშვნელოვანი რამ. მან თქვა შიდა განვადებები. რაზე გვაქვს ჩვენ საუბარი? მოდით მაკროეკონომიკურად გადავხედოთ სესხებს. აქ არის მე მაქვს მოტანილი ცხრილი თან, რომელიც გულისხმობს იპოთეკური სესხების გაცემის შეფარდებას თვესთან და შემდეგ ჯამურად. იანვრის თვეში ლარში სესხი იყო გაზრდილი 25%-ით, 65%-ით თებერვალში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმავდროულად ცირდება უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების რაოდენობა. მაგრამ ჯამურად რომ ავიღოთ იპოთეკური სესხი იზრდება 9%-ით იანვარში, 10%-ით თებერვალში, 7%-ით მარტში. თუ ჩვენ გადავხედავთ რომ იზრდება თუ არა, როგორ იზრდება გაცვლითი კურსი და თუკი ჩვენ ვამბობთ იმას რომ გაყიდვები არ მცირდება, მაშინ ჩვენ ვიღებთ ისეთ ადგილს ლუფტს, როდესაც კი ბატონო არის იქ მონაწილეობა, თანამონაწილეობა, როდესაც ნაღდი ფულით ხდება, მაგრამ მაინც ვერ ბალანსდება ეს ბოლომდე და ვიღებთ იმ ნაწილს, რასაც ქვია შიდა განვადება. ეხლა ჩვენ ძალიან კარგი სურათი გქონდა მეორე კვარტალში. აი ძალიან კარგი სურათი, იმიტომ რომ სესხების დაიყო 14%, 15%, 14%. ეს გაცვლითი კურსის ცვლილების ეფექტის ამოგდებით. ანუ რაზე მაქვს მხედველობაში ლაპარაკი, როდესაც დოლარში გაცემულ უცხოურ ვალუტაში გაცემულ კურსიდან გადაყვანენ ლარში, ამას არ ვითვალისწინებთ. მაგრამ თუ ავიღებთ ჩვენ 9% გვაქვს ივლისში, 5% გვაქვს სესხის მატება აგვისტოში. ანუ ჯამურად 8 თვის განმავლობაში სესხის მატება არის მხოლოდ 10%. კურსის ცვლილება ძალიან დიდია და გაყიდვების რაოდენობის მოცულობა არ არის იმდენი. მე ვფიქრობ და შიდა განვადებას მე მინდა ბატონ ბეჟან თქვენს გითხრათ, ყიდველებსაც უთხრა და კომპანიებთან დაკავშირებითაც გავაკეთო ის რომ შიდა განვადებას ცოტა სხვანაირი რისკები ჭირდება და სხვანაირი რისკების სხვანაირი მართვა ჭირდება და მე ვფიქრობ რომ
ჩვენ მოგვიწევს ამ რეგულაციების გადახედვა, იმიტომ რომ ლარში კრედიტი გაძვირდა და რესურსი დიდი არ არის, დოლარში შეზღუდულია და ვერავინ ვეღარ იღებს დოლარში სესხს, შიდა რესურსიც ამოწურული აქვს უკვე კომპანიებს და თუ ჩვენ გვინდა რომ დარგში ფუნდამენტური პრობლემების წინაშე არ დავდგეთ, ეს შეხვედრაც აუცილებელი იყო და რეგულაციების საკითხის შემსუბუქებაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. რეგულაციების საკითხი აუცილებლად სამწუხაროდ მოგვეწურა და ბრძანეთ და შემდეგ. და ის შიგა განვადებები ჩვენ ძალიან დიდი ხნის წინათ ყოველთვის იყო შიგა განვადებები, დღესაც ამაზე ძალიან კარგად არის აპრობირებული ჩვენი მშენებლები, ამიტომ ამას გაგრძელდება და დახვეწილია ეს თემა, მაგრამ რეგულაციები საოცრად და ძალიან დადებითი მხარისგან შეცვლის ამ რეალიზაციას და ყველაფერს. ამიტომ მე მოუწოდებ, ვისაც ეს ეხება, რომ გადახედოს დროულად, იმიტომ რომ 1%-ზე ნაკლებია პრობლემატური სესხის დამოკიდებულება. ამიტომ ეს არავითარი პრობლემა არ არის, დაშვებადია. მადლობა. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და იმედია მომავალშიც იქნებით ჩვენი სტუმარი. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი. დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათსა და 30 წუთზე. მანამდე კი ახალ დღეში დილის ბიზნეს პარტნიორით ჩემი კოლეგა სოფო მაკაცარია შემოგიერთებათ. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.